შეკითხვა მაქვს ნებისმიერ მაჟორიტარ კანდიდატთან, რომელიც ღირსეული იქნება და გამოიმარჯვებს. იმედი მაქვს და ასეთ რამეს ვეკითხები მას, ნამდვილად შეასრულებს თუ არა იმ დაპირებებს, რომელიც მისამან თავის ამორჩეულს. ძალიან მაინტერესებს. აი პარლამენტის მსვლელობის დროს თუ მოგვემატება ჩვენ პენსია და რა რაოდენობით იქნება და რომელ თვეში იქნება. იმიტომ რომ ჩვენ ეს ფული მოცემული, რაც პენსიას ვღებულობთ ჩვენა, წამლებში არ ყოფნის შვილო. და მაინტერესებს ძალიან ვიცოდე.